ღმერთო, ეს რაღაა? ისინი ძალიან მოდურები არიან და ძალიან მაგრები. წმინდა ოძროხა. იმედია ჩემთან არ მოვლენ. აღარასდროს მინდა მათი ნახვა. ოჰ, ოჰ, ჯული, რა მოხდა? ბიჭებო, უნდა გავიქცეთ აქედან ძალიან სწრაფად. ჯული, რა მოხდა? სად უნდა გავიქცეთ? რა მოხდა? რა მოხდა, რა მოხდა? ბანდაა და შენთვის ჯობია არაფერი დაუშალო. წარმოდგენა არ გაქვს რა მაგრები არიან. ჯული, არის საერთოდ რამე რისიც შეიძლება გეშინოდეს? და მართლა ჯული, რაზე ლაპარაკობ? რა ბანდა? არ იცი რომ აქ ყველაზე მაგრები ჩვენ ვართ? კი, ჩვენ ვიყავით ყველაზე მაგრები, მაგრამ ეხლა ისინი არიან ყველაზე მაგრები. ოჰ, ჯული, ეს ვინ გაგიკეთა? ვინ? ვინ? დაბლების ბანდამ. ჯული და მათი უფროსი ვინ არის? დაბლების ბანდა ღმერთო ჩემო. და მაინც თვალი რანაირად ჩაგილურჯეს. როგორ, დაგენძლავებით ჯულიმ თავი დაიზიანა და მოიგონა ეს ისტორია. ჩემი არ გჯერა, გითხრა რომ არსებობს დაბლების ბანდა და დიანა მათი უფროსია. დიანა არის უფროსი მართლა? ახლა ვხვდები რატომ შეწყვიტა დიანამ ჩვენთან ურთიერთობა. შური უნდა ვიძიოთ ჯულისთვის. კი, უნდა ვიძიოთ. ბიჭებო, სერიოზულად? კარგი, მაგრამ ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, იმიტომ რომ ისინი ძალიან მაგრები არიან. არა უშავს ჯული, არ ინერვიულო, ყველაფერი კარგად იქნება. მე მზად ვარ. მშვენიერია ბიჭებო, მოდით ჩვენს ბანდას კოღოები დავარქვათ. კი, ჩვენ კოღოები ვართ და ყველას ვუყვენთ. ხო, მაგარია და მე ვიქნები უფროსი. კი, ამიერიდან კოღოები ყველას დაკვენენ. არ არსებობს დაბალი, რომელიც მე დამამარცხებს. ყველა, ყველა, ყველა. კე, ჯობია ივარჯიშო, რაღაცნაირად სუსტად გამოიყურები. არტემ, უფრო ძლიერად ივარჯიშე. მიდი, მიდი. ოჰ, დიმა, რატომ ასეთი სუსტი? მიდი, მიდი. კაი რა ჯული, ვსუნთქავ, ვსუნთქავ. ესე იგი, ჩვენ ვართ დაბლების ბანდა. ხო, დაბლები. ხო, დაბლები. ყველაზე მაგრები ვართ კვარტალში. კვარტალში. არავინ არაა ჩვენზე მაგარი, დაბლებო. არავინ. არავინ, არავინ. არავინ. გასაოცარი არ იყო რანაირად ვცემეთ ჯული, იცი რა? აჰ, დიანა ჯული რაღაცნაირად თავისით დაეცა. ლეილა, გაჩუმდი, ჩვენ ბანდა ვართ. კი, გირჩენია პირი დახურული ქონდეს. ეს ჩვენი პატარა საიდუმლო იქნება. ესე იგი, კოღოებო, მზად ხართ? გავუმკლავდეთ დაბლების ბანდას. კარგი, ვინაა პირველი? მე ისევ ვვარჯიშობ. ჯული, ჯერ არ ვარ მზად, ისევ მჭირდება ჩემი კუნთების დაჭიმვა. არა, ჯული, ჯერ ადრეა. ოჰ, ბიჭებო, რა მოხდა? ჩვენ უნდა გავუმკლავდეთ მათ, ამიტომ მომისმინეთ. ესე იგი, კევ, შენ ხარ ჩვენში ყველაზე დიდი და ძლიერი. შენ წახვალ, იზრუნებ მათზე და უთხარი, კოღოები ყველაზე მაგრები არიან კვარტალში. გაიგე? ჰეი, ჯული, რატომ მე ერთხელ დიმა გავუშვი, შეხედე რა კუნთები დაჭიმა. ოჰ, კევ, ნუ გვეთამაშები, შენ ხარ ჩვენი ერთადერთი მოკრივე. კი, კევ, ჩემი აზრით შენ უნდა წახვიდე, შენ ხარ ყველაზე ძლიერი. აი ხედავ, კევ, ყველა თანახმაა. მიდი გაარკვიე ეს დაბლები. ჯული, არსადაც არ მივდივარ. კევ, ხომ გითხარი, შენ წახვალ. კარგი, კარგი, ჯული, დაწყნარდი, კარგი მეგობრებო, წარმატებები მისურვეთ, ახლა წავალ და ამ დაბლებს მივხედავ. კი, კევ, წადი და უთხარი, რომ ყველაზე მაგრები აქ ჩვენ ვართ და ჩვენი ტერიტორიიდან აუცილებლად უნდა გავიდნენ. კი, თორემ ჩვენ დავიკავებთ მათ სახლს და ძალიან პატარა სივრცე დარჩებათ. ზედმეტად ბევრია კოღოების ბანდისთვის, მარტო გამგზავნეთ მთლიანი ბანდის საწინააღმდეგო. კი, ძალიან მაგარია. ხო, ძალიან. აი, ჩვენი ყველას ეშინია. შენ ხედე, ეს ხომ კევია. გამარჯობა, კევ. შენთვის კევი არ ვარ, მე ერთ-ერთი კოღოების წარმომადგენელი ვარ. მოიცა, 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 მოიცადეთ, გოგოებო, ეს გაიგეთ? თუ მხოლოდ მე ვიყავი. აქ კოღოების ბანდა გვყავს? კოღოები რა სახელია? კოღოები, რამე ბზუის აქ? რა უაზრო სახელია? აი ასე, ჰა, კოღოები. ეს გაიგეთ? მე რომ შენს ადგილას ვიყო, ძალიან ბევრს არ გავიცინებ, ძალიან კარგად ვიცი კრივი. ოჰ, როგორი საშიშია, კაი რა. კევ, გესმის ჩვენი? ჯობია წახვიდე. იეს. ესე იგი დაბლებო, ჯულისთვის შურის საძიებლად მოვედი. ვინ შევრაცხო ის? მითხარით ახლავე. აა, ესე იგი ჯულია, რა? მიდი ჯიჯი აჩვენე. მოდი აქ, ფიქრობ რომ ძალიან ჭკვიანი ხარ, არა? ლეილა, შენი ჯერია, უჩვენე. შენი ბაზიდან ძალიან შორს ხარ, არა? მიდი ნას, მიდი აჩვენე. კარგი, ესე იგი ჩვენთან ბრძოლა გინდა, არა? არა, მე მგონი აღარ უნდა. არა, არ მინდა გოგოებო, მარტივად გეტყვით, არ მინდა ბრძოლა, ჯულიმ დამაძალა ამის გაკეთება. ესე იგი ჯულიმ დაგაძალა, არა? ამიტომ უთხარი მას, რომ აქ მოვიდეს, ჩვენ მივხედავთ. სულ ესაა, მიდი კოღო, გვაჩვენე რის გაკეთება შეგიძლია, თუ არა და ცილას გაგაწინს და კოღო აღარ იარსებებს. გოგოებო, კარგით, რა ვქნა, ჯულისთან რომ დავბრუნდები, რა უთხრა, რომ არაფერი გამიკეთებია? ერთი იდეა მაქვს, კარგი გოგოებო, დაბლებო. მოდით აქ. თანახმა ვართ. მოკლედ, ეხლა ჩვენ თვალს ჩაგილურჯებთ. რატომ ჩალურჯებული თვალი? მორჩა, მიხვალ ეხლა შენს კოღოების ბანდაში და ეტყვი რომ გაგანადგურეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში მართლა ძალიან გეტკინება. გეთანხმებით, წავიდეთ. ყველამ შეხედეთ როგორი აღმოჩნდა. დიანა, მიდი დაახატე. მეტი დაახატე აქ. დიანა, დიდი დალურჯება დაახატე, იცოდნენ რა ძლიერებიც ვართ. მოკეტეთ. კევს ამდენი დრო რაში ჭირდება? არ თქვა, კევი მარტოა და იქ მთელი ბანდა ის ყველას ერთად ანადგურებს, ამას დრო სჭირდება. კი, ჯული, ჯობია დაჯდე, ჩვენი მანქანით წაგიყვანთ. კევ, რა, გაანადგურე ისინი? კევ, რა მოხდა? იძიეს შური ჩემთვის? ეხლა ჩვენ ვართ ყველაზე მაგრები, ხო? ძალიან მაგარი ბანდა არის. გამანადგურეს. ღმერთო, მეხუმრები? დიმა, ეხლა შენი ჯერია. შენ უნდა იძიო შური ჩემთვის და კევისთვის. ჯულ, შეიძლება ბანდის წევრმა სიტყვა თქვას? მალე ქენი, დრო არ გვაქვს. ჩემი აზრით ეხლა არტი უნდა წავიდეს, ის ჩემზე ძლიერია. მე არ შემიძლია მართვის წესს ვაბარებ ეხლა. დიმა, გაიგო რაც ვთქვი? შენი ჯერია, მიდი. ეხ, დიმა, ვწუხარ შენს გამო. წარმატებები მისურვებთ. დიმა, შენთვის თითები გადაჯვარედინებული მექნება. ჩემი აზრით ჯული გაგიჟდა იმ ფაქტით, რომ კევი დავჩაგრეთ. სულ ესაა, ეხლა ამ კვარტალში ჩვენი ყველაზე მეტად ეშინიათ. კი, ჩვენ ისედაც ყველაზე მაგრები ვართ. გოგოებო, შეხედეთ ჩემი ლოლის თოჯინები, რა ლამაზებია. შეხედეთ, შეხედეთ. შეხედეთ. ვაიმე, შეხედეთ, დიმა მოდის. გაიმარჯობა გოგოებო, ეს მე ვარ ისევ, გახსოვართ? ჩვენ დაბლების ბანდა ვართ. აბა რით დავიმსახურეთ ეს ვიზიტი? კარგი, სინამდვილეში თქვენი ცემა მომიწევს. შეხედეთ, კიდევ ერთი კოღო მოსულა მიდი, აბა გაგვლახე. რა არის აქ ასეთი სასაცილო? კი, კოღოების ბანდაში ვარ. შენ ვინ ხარ კოღოების ბანდის წევრი? ეს იმართლეა, დიმა? კარგი, ეხლა ვნახავთ, ჰა! კოღოების ბანდა, შეხედეთ ის ნამდვილ კოღოს გავს. არა, მოიცადე, ხელებს ერთმანეთს თუ დაარტყამ, ნებისმიერ დაახამხამებს. კარგი, დიანა, მოიცადე. აბა, დიმა, მზად ხარ ჩემთან ბრძოლისთვის? არა, არა, არ ვარ მზად. კარგი, ნასტიასაც შეუძლია გაჩვენოს ვინ არის ყველაზე მაგარი ამ კვარტალში. ხო, ჩვენ გაჩვენებთ. კარგი, კარგი, გავიგე, მაგარი ხარ. რა უნდა უთხრა კოღოების ბანდას? დიმა, უნდა თქვა რომ გაგანადგურეთ. მოდი აქ. კარგი. მიდი, გაუკეთე ძალიან დიდი დალურჯება. იცოდე, კოღოების ბანდას ყველაფერი ისე უნდა უთხრა, რომ ვითომ ცემით გაგანადგურეთ. და ეს თავს კოღოს უწოდებს. არტემ, მიდი ეს ბორბალი მართე. მიდი, მიდი, არტ! ბავშვებო. რა? მისმინე დიმა, ახლა იქ თუ ჩალურჯებული თვალი გაქვს, მეორეს მე დაგიმატებ. ამ დაბლებს ვერ მოერიე? არა, არ შემიძლია, ისინი ძალიან მაგრები არიან. მიდი, შენ თვითონ მიხედე მათ. ფუ, რა გოგოები ხართ? არტ, შენ ჯერია. მიდი, შური იძიე ჩვენ სამისთვის. ხო, არტ, შენ ყველაზე ძლიერი ხარ, მიდი. კი, არტ, მხოლოდ შენ შეძლებ მათთან გამკლავებას. მიდი, არტ, შენი გჯერა, მიდი, შენ ამას შეძლებ. მიდი, ამას შეძლებ. და რომ ვერ შევძლო? თუ ვერ შეძლებ, კოღოების ბანდას დატოვებ. ოჰ, დიანა, ჯიჯი, მიდით, მიდით. ეხლა თქვენი ჯერია. ჰო, მოიცადეთ. მიდით. მიდით. გაჩერდით. ეს ხო მარტია? ეს ხო მარტია? აქ არის, შეხედეთ. კიდევ ერთი კოღო, კიდევ ერთი კოღოების წევრია, არა? კოღო მოვიდა, კოღო. გოგოებო, გამარჯობა, ძალიან მიხარია თქვენი ნახვა. როგორ ხართ? ჰეი, შენ, ახლა ტკბილად ლაპარაკს ნუ დაგვიწყებ. რომელ ბანდასთან ხარ? გოგოებო, რომ გითხრათ რომელი ბანდის წევრი ვარ? რამეს დამიშავებთ? ჩვენ აქ პირობები გვაქვს დაწესებული. რომელი ბანდის წევრი ხარ? კარგი, მე კოღოების წევრი ვარ. კარგი, ამას ისედაც ვხედავთ. ახლა მხოლოდ ორი ვარიანტი გაქვს. ბრძოლა ან ჩალურჯებას დაგიხატავ. დაგახატავთ და შენ ბანდაში დაბრუნდები, კოღოების ბანდაში. შეიძლება უბრალოდ დამახატოთ ჩალურჯება და წავიდე? წახვალ, ოღონდ შენს ბანდას არაფერს ეუბნები. ეტყვი, რომ გცემეთ. გასაგებია? კი, დამახატეთ, რომელი თვალი გჭირდებათ, ეს თუ ეს? ორივე. კარგი. კარგი, გაჩერდი. დიანა, დიდი კარგი დალურჯება დაახატე, რომ ყველამ გაიგოს, რომ მაგრად ვცემეთ. რომ გავლახეთ. სულ ესაა, მზადაა. შეგიძლია წახვიდე, ოღონდ არანაირი სიტყვა. უთხარი შენს ბანდას, რომ ამ კვარტალში ყველაზე მაგრები ჩვენ ვართ, დაბლები. ესეც ასე. ვსო, წადი. შეგიძლია წახვიდე. თავისუფალი ხარ. კარგი, მადლობა. კარგი, სულ ესაა მეგობრებო, ეს ჩვენი სივრცეა, აქ არის კოღოების ბაზა, აქ. კარგით მეგობრებო, დავბრუნდი. რა ჯანდაბაა? რა, შენც გაგლახეს? ვერ ხედავ, თან ორი ცალი აქვს. კი, მაგრამ შენთვის ვიბრძოლე და კევისთვის და დიმასთვის და მათ მაინც გამლახეს. მოიცა, მოიცა, მოიცა. არ მესმის. ოპა. ჩაარტყეს? ოჰ, ჯული, მოიცადე. არტ, ეს რა არის? რა, დალურჯება ვერ ხედავ? ვხედავ, რომ დალურჯებაა, მაგრამ იმასაც ვხედავ, რომ ნამდვილი არაა, დახატულია. დიმა, კევ, მოდით ჩემთან. რა ხდება? ვერ ვხვდები. მოდით ბიჭებო. კარგი, კარგი. თქვენ ორივე აქ მოდით. კარგი ბიჭებო. ამას თქვენგან ნამდვილად არ მოველოდი. ჯული, იცი რა მაგრები არიან, როგორი ძლიერები. როგორი მაგრები არიან არ ვიცი, მაგრამ თქვენ ჭიაყელები ხართ. ჯული, ესე იგი შენ მოგვატყუე? უბრალოდ ბანდის ქონა გინდოდა? კი, მინდოდა ბანდა მქონოდა, სახელად კოღოები, მაგრამ ახლა ტარაკნების ბანდა მექნება. ტარაკნები? ჩემთან ერთად ვინ არის? მე არა. ტარაკნებო, სად მიდიხართ? დიანა, შეგიძლია აგვიხსნა სად მივდივართ? ხო, გთხოვ, გითხარი რაში გვჭირდება ეს ზურგშანთები? დიანა, იაზრებ რა ამინდია გარეთ? ყველაფერი ჭუჭყიანია, წვიმს და შენ სადღაც გარეთ მიყავართ. კარგი გოგოებო, ჩვენი ახალი ცხოვრება დღეიდან იწყება. დასაწყისისთვის მე გეტყვით საუკეთესო მეგობრობის ხუთ წესს. ჩვენ ოთხივე საუკეთესო მეგობრები ვართ? არ ვიცოდი ეს. გოგოებო, დახურეთ პირები, დააცადეთ დიანას ლაპარაკი. კარგით გოგოებო, ვინც ჩემი საუკეთესო მეგობარი არ არის, შეგიძლიათ კარები იქ იპოვოთ. ესე იგი, პირველი წესია. არა, დიანა, ჩვენ ყველა შენი საუკეთესო მეგობრები ვართ. გითხარი წესები. კარგი, არანაირი მეგობრობა ბიჭებთან. რა? ეს რას ნიშნავს, დიანა? დიანა, ბიჭებთან მეგობრობა არა? კარგი, მეორე წესი, ერთი ყველასთვის და ყველა ერთისთვის. კი, რა თქმა უნდა, კარგი. მესამე წესი, არავის, არასდროს, არავითარ შემთხვევაში არ შეუძლია ჩვენი საიდუმლოებების გაზიარება. კი, რა თქმა უნდა, დიანა, სულ ესაა, მე ჩუმად ვარ. კი, მეც ჩუმად ვარ, ჯიჯი, ეს შენ გეხება. რატომ მე? რატომ ჯიჯი? ჩემი ტუჩები ამოკერილია. მეოთხე წესი, არასდროს იყო ხარბი და გააზიარე ყველაფერი თანაბრად. შენი ჩემია და ჩემი შენია. ხო, დიანა, მოიცა, არ მესმის, ჩემი შენია? კი, ჯიჯი, პირველ ჯერზე რა იყო გაუგებარი? და მეხუთე წესი, ბოლო, არ უღალატო შენს მეგობრებს, სხვა შემთხვევაში დასრულებული ხარ. კი, ამას ვეთანხმები, თუ ვინმე მიღალატებს, ის ვიღაც დამთავრებულია. კი. ძალიან კარგი. მოდით ეხლა რაღაც სნექები ჩავალაგოთ და წავიდეთ. დიანა, და სად? ოჰ, ამას მოგვიანებით გაიგებთ. გოგოებო, იჩქარეთ, ჩავალაგოთ. ასე რომ, ჯული, შენ ეს ძეხვი, ნასტ, შენ ეს პომიდორები აიღე, ჯიჯი, შენ ეს წვენები. ნამცხრევი, ეს შენთვისაა. მადლობა. ეს შენთვისაა, ეს შენთვისაა და ორი ჯიჯისთვის. დიანა, მითხარი სად მივდივართ? ეს საიდუმლოა, მოგვიანებით გაიგებთ. კარგი, გოგოებო, იჩქარეთ. კარგი, გოგოებო, წამოდით, იჩქარეთ. გადადით ჭიშკარზე და ჩაჯექით მანქანაში. დიანა, რაში გვჭირდება ნიჩაბი? გვჭირდება, გოგოებო, ნაკლები შეკითხვები. მიდით, მიდით. უკან ვინ ჯდება? ნასტია და ჯიჯი. კარგი, ჯული, შენ ჩემთან ხარ? კი, ამიტომ ფრთხილად იყავი, ნიჩაბი აქ უნდა დავდოთ. მოიცა, სად? აი აქ იდეალურად ჯდება. მიდი ჯული, დაიჭირე. ვსო, მივდივართ. დიანა, არ გინდა გვითხრა სად მიყავართ? საერთოდ ხედავ როგორი ამინდია, ტალახიანია, წვიმს. შეგვეძლო ჩუმად დარჩენილიყავით სახლში. გოგოებო, ხელს ნუ მიშლით, ვერ ხედავთ, ვატარებთ. წამოდით, ჩვენ ვაპირებთ, რომ ამოვთხოვოთ განძი, რომელიც მრავალი წლის წინ დამაქრეს ორმა საუკეთესო მეგობარმა. რა? განძი დამალული ორი მეგობრის მიერ? კი, გოგოებო, ორი საუკეთესო მეგობარი. ვფიქრობ, განძი ძალიან საინტერესო, მაგარი და ღირებული იქნება. აა, დიანა, ეხლა ვხვდები, რატომ გვითხრა, რომ ბიჭებთან ერთად აღარ ვიყოთ. ხო, გოგოებო, მართალია, ჩვენ განძს ამოვთხრით და ყველაფერი ჩვენი იქნება. გაზიარება არ დაგვჭირდება. და რას ველოდებით, დიანა? წავიდეთ, ჩქარა! სულ ესაა, გოგოებო, მოვედით. დიანა, დარწმუნებული ხარ, რომ ეს ის ადგილია, სადაც განძია დამალული? კი, გოგოებო, ეს ნამდვილად ის ადგილია, ხედავთ? ყველაფერი ამ წიგნში წერია. სულ ესაა, გოგოებო, მორჩით ისევ ჯდომას, წავედით, ვერ ვითმენ რომ ვნახო როგორია ეს განძი. მაშ ყველაფერი მოგვაქვს? კი, ყველაფერი. ზურგჩანთები და ჩანთები ჩემთანაა. ესაა ყველაფერი, რაც გვჭირდება. კარგია, წამოდით, წავედით. მოიცადეთ გოგოებო, მანდ გაჩერდით, კოქოებისგან თავი უნდა დავიცვათ. ხო. ვინ იქნება პირველი? მე. კარგი, ახლა ნებისმიერი ნაკბენისგან თავისუფალი ვარ. შემომბრუნდი. ეს რას უნია? ნასტ, მოდი, მიდი. ახლა ვერაფერი გიგბენს. შემოbrunდი. ჯული, მოდი. თვალებს გაუფრთხილდი. არ შეგეშინდეს. რა მოხდება კოღო თვალში თუ გიგბენს? ხო. კარგი, მე შეგაგრძქვევ, მოდი. შემოbrunდი? ჯული მიცის როგორც გააკეთებს. მორჩა დიანა, წავედით. ყველაფერი კარგადაა, მზადაა? კი, მზად ვარ. ჩავიდეთ. ო, ჯიჯი, სადაა ნიჩაბი? აა, მე ის იქ დავტოვე. ჯიჯი, როგორ შეგიძლია ამის დატოვება? ეს ხომ ჯიჯია? კარგით გოგოებო, აქაა ნიჩაბი, წავედით, იჩქარეთ. მოდი მალე. მიდი იჩქარე ჯიჯი. დიანა, ნახე, ჯიჯი რა უშიშარია, არა? ოჰ, კი. კარგი გოგოებო, სად ხართ? უფრო სწრაფად წავიდე. კარგი ჯიჯი, აღარ შეგვიძლია, დავიღალეთ. ესე იგი, იქით უნდა გავიხედოთ. ეს ყველაფერი წიგნში უნდა ეწეროს, სად უნდა წავიდეთ პირველი. კარგი, ეს რა არის? მიდი, დაიჭირე, ვიჭერ. მაშ ასე, გვერდი 318 აქ? ეს მარტოსული ჭაობი. სად არის მარტოსული ჭაობი? მოდით მოვძებნოთ. კარგი, ის მგონი სადღაც აქ უნდა იყოს. დიანა, რა? აი იქ ნახე? კი, ეს უნდა იყოს. ასე რომ ჩვენ აქ უნდა დავიწყოთ ამოთხრა. კი, აქ, ასე ვფიქრობ. მისმინეთ გოგოებო, ძალიან კარგია რომ ბიჭებს არ დავურეკეთ. კი, მართლა. ოჰ, გოგოებო, რაღაც გამახსენდა, უნდა გავიდე, ეს დაიჭირეთ გთხოვთ. ჯიჯი, რა ტიპიური ხარ? ასე რომ ის არაფერს არ მიიღებს. კარგი, მოდით. დიანა, შენ წიგნში ჩაიხედე, ზუსტად სად უნდა ამოვთხაროთ. კარგი. აი, გადადგით 6 ნაბიჯი მარცხნივ ჭაობიდან. კარგი, მოდი გადავდგათ ეს 6 ნაბიჯი. დავითვალოთ. 1 2 3 4 5 6. გოგოებო, მე ძალიან მინდა ვიპოვო ეს საგანძური. მეც, მაინტერესებს საგანძურში შიგნით რა არის. ჯუნგლები. კარგი, ეს წიგნი უნდა დაგვეხმაროს. 6 ნაბიჯის შემდეგ თქვენ დაინახავთ ჯუნგლებს. ჯუნგლები აქ არის. აქ უნდა ამოვთხაროთ. ახლავე დავრეკავ. გამარჯობა. გამარჯობა კევ, რას შვები? მივხვდი. შენ იცი ჩვენ რას ვაკეთებთ? განძს ვეძებთ, გოგოებთან ერთად. რას გულისხმობ შენ წახვედი განძის ამოსათხრელად? რატომ არ დაგვირეკე? ჩვენ აქ ვართ მე და დინა, არაფერი გვაქვს გასაკეთებელი. კარგი, სად? ტყეშია ტბასთან ახლოს. ოჰ, რატომ არ წაგიყვანეთ ჩვენთან ერთად? იმიტომ რომ წესი გვაქვს. საუკეთესო მეგობრები ბიჭებთან ერთად არ არიან. სულ ესაა კევ, ნახვამდის საგანძური უნდა ამოვთხაროთ. ჰეი, ჯიჯი, გამარჯობა. კევ, სად წავიდნენ ისინი? რა საგანძურის ამოსათხრელად? საერთოდ რა თქვა? მან თქვა რომ ჩვენი მეგობრები აღარ არიან და საგანძურის ამოსათხრელად წავიდა გოგოებთან ერთად. ღმერთო, და ეხლა რა? წავიდეთ ეხლა დიმა, წავიდეთ და ვნახოთ როგორ თხრიან ისინი იქ საგანძურს. კევ, ეს როგორ უნდა ვქნათ? იცი სადაც თხრიან იმ საგანძურს? კი დიმა, ჯიჯიმ ტელეფონით ყველაფერი მითხრა, რომ ისინი საგანძურს ძველ ტბასთან თხრიან. მაშინ წავიდეთ ტბასთან დავცინოთ მაგათ რას თხრიან ერთი იქ. ხო, წავიდეთ. კარგი ჯული, მანდ როგორ ხარ? ჯიჯი, სად ხარ? შენი დახმარება გვჭირდება. ჯიჯი, დაბრუნდი ახლავე. ეხლა შენი ჯერია. ჯიჯი, ეს აიღე, ავიღე. მიდი ნასტია, თხარე. მორბი ვარ, გოგოებო. ჯიჯი, სად იყავი? ოჰ, წავედი რომ დაურწმუნებულიყავი, არავინ გამოგყოლია, რადგან პირველ ადგილზე უსაფრთხოებაა. კიდევ ერთი საგანძური არ იყო საკმარისი ჩვენთვის, რომ წავსულიყავით. კარგი, შეხედე ჯიჯი. ნას, მიდი, თხარე. კარგი, ჯიჯი, ახლა შენი ჯერია. აიღე ნიჩაბი. არა, ჯერ ჩემი ჯერია და მერეა ჯიჯის. კარგი, მიდი, გათხარე. შეხედე, ისინი საგანძურს თხრიან. ეს ჩვენი განძია. ჩვენ დავმარხეთ. ისინი უნდა შევაჩეროთ. წავედით. დიანა, მისმინე, ეს ვიპოვე წიგნში. აქ წერია, რომ ამ საგანძურის ამოთხრა შეუძლებელია, რადგან მას ორი საუკეთესო მეგობარი იცავს. ისინი ამით არ გაგვიშვებენ. ჯიჯი, რაზე ლაპარაკობ? ორი საუკეთესო მეგობარი აღარ არსებობს. შეხედე, გეუბნები. ოჰ, ეს გაიგონეთ? აღარ გაგვიშვებენ, აღარ გაგვიშვებენ. დიანა, ჩშ, რაღაც გავიგონეთ. გოგოებო, რა ხდება? აღარ გინდათ განძის ამოთხრა? კარგი, თუ არ გინდათ წადით სახლში, ჩემით ამოვთქრი, მაგრამ მთლიანად ჩემი იქნება. დიანა, მიდი ჩქარა თხარე, მე უკვე სახლში მინდა წასვლა, მალე დამნელდება, არ მინდა არც ერთმა მეგობარმა, საუკეთესოებმა თუ არა, წაგვიყვანონ. კარგი, ვთხრი? მალე ამოვთხრით და წავალ სახლში, ჰა? რაღაც მტკიცეს დავარტყი. გოგოებო, გავაკეთე, დამეხმარეთ ამოღებაში, იჩქარეთ. დიანა, მოვდივართ. ღმერთო ჩემო, ეს ძალიან მძიმეა. რაღაც ძალიან ღირებული უნდა იყოს. ხო, ძალიან მძიმეა. გაჩერდით, მოდი აქ გავხსნათ. მიდით, ვაიმე, ძალიან მძიმეა. კარგით მეგობრებო, ძალიან ფრთხილად გავხსნათ, რომ ყველაფერი კონტროლის ქვეშ იყოს. ხო, კარგი. რა? ეს რა არის? ეს რა არის? დიანა, რა თქვი, რამდენი წლის წინ დამარხეს ამ მეგობრებმა ეს საგანძური? 50 წლის წინ. იცი რა გოგოებო, მე ეჭვება 50 წლის წინ სლაიმებს ეარსება. კარგი ღმერთო, ამდენ ხანს ვთხრიდით, ამდენ ხანს ვმოგზაურობდით და ეხლა ეს უბრალოდ არ მჯერა. გოგოებო, რა ვქნათ? იქნებ ეს სლაიმები აქ დავტოვოთ და სახლში წავიდეთ. შანსი არაა ნასტ, ეს ჩვენი განძია, ჩვენ ამოვთხარით და მნიშვნელობა არ აქვს შიგნით რა არის, რამე ღირებული თუ სლაიმები. ხო, ამ საგანძურს სახლში წავიღებთ. ხო, გოგოებო, სლაიმები ძალიან მიყვარს, სახლში ბუშტებს გავბერავ. აწიეთ გოგოებო, ძალიან მძიმეა, მაგრამ უნდა ავწიოთ. კარგი, ჯული, დაიჭირე? კი, ყველაფერი რიგზეა. ფრთხილად ვიყოთ. კი, ძალიან მაგარია ეს სლაიმები რომ გვაქვს. სახლში მათ გავბერავ. მოდით, წამოიღეთ, მოდი. ჯიჯი, ფრთხილად იყავი და არ დაეცე. დააბრუნეთ ჩვენი სლაიმები! დააბრუნეთ ჩვენი სლაიმები! აუ, რა გაიქეცით? ესე იგი, აქ ვიღაც ჩვენამდე უკვე ყოფილა. მაგრამ განძი ვერ იპოვეს. <gasps> გოგოებო, აქ როგორ გაჩნდნენ ისინი? თითქოს ახლა იქ იყვნენ. დაგვიბრუნეთ ჩვენი სლაიმები, თორემ მწარედ ინალევ. მომისმინეთ თქვენ საუკეთესო მეგობრებო, თქვენ დამარხეთ ეს განძი, ჩვენ ამოვთხარით, ამიტომ ყველაფერი რაც თქვენი იყო, ახლა ჩვენია. ხო, ეგრეა სამართლიანი. გაწმიდეთ ეხლა გზა, უნდა წავიდეთ. ოჰ, კარგით. ეხლა თქვენ ვერასდროს დატოვებთ ამ ტყეს. ამ ტყეში სამუდამოდ დარჩებით. ჩვენი სლაიმები. საუკეთესო მეგობრების მესამე წესი. არავინ არ გაუშვა ტყიდან თუ მათ განძი აქვს. რა საუკეთესო მეგობრების წესები? გოგოებო, ისინი ჩვენც გვაქვს. შეხედე, რამე ხო არ გახსენდება? კი, ეს დიანას ვარდისფერი გიზმოა, ისინი სადღაც აქ არიან. წავიდეთ. აბა გოგოებო, მზად ხართ ტყეში სამუდამოდ დასარჩენად? კარგი, მე არ ვარ. ჩვენ აქედან გავალთ და თქვენი განძიც ჩვენ გვექნება და მართლა ჯობია გზა გაათავისუფლოთ, თორემ ინანებთ. წესი ნომერი 2, 1 ყველასთვის და ყველა ერთისთვის. კარგით გოგოებო, ეს თქვენ ითხოვეთ. წესი ნომერი 4. არა, თქვენ თვითონ ითხოვეთ ეს. ვინ არიან ეს ლამაზმანები? მოიცადეთ, საერთოდ ვერაფერი გავიგე. წესი ნომერი პირველი არა მეგობრო ბიჭებს და ისინი რას აკეთებენ აქ? გოგოებო, ახლა ამაზე ფიქრი საჭირო არაა, ბიჭებო, გადაგვარჩინეთ. მოიცა ჯიჯი, ისინი აქ როგორ გაჩნდნენ? ვიღაცამ უთხრა, დიახ? ჯიჯი, შენ ხარ ერთადერთი, ვინც დაგვტოვა. იცით რა გოგოებო, ზოგჯერ თქვენც არ ღვევთ წესებს, მაგრამ ახლა ბიჭები გადაგვარჩენენ. კარგი, ჯიჯი, შენ მოგვიანებით დაგელაპარაკებით. ბიჭებო, სულ ესაა, გადაგვარჩინეთ. ხო, მოაშორეთ ეს საუკეთესო მეგობრები ჩვენი გზიდან. და ჩვენ წესი ნომერი 6 გვაქვს. კარი მეგობრო მოღალატეებთან. კარგი გოგოებო, ნახვამდის. მისმინეთ თქვენ საუკეთესო მეგობრებო, აიღეთ თქვენი განძი, ჩვენ არ გვჭირდება. იცით რა? იცით რა, ძალიან მაგრები ხართ, საუკეთესო მეგობრები. და ისე სხვათა შორის ჩვენ საუკეთესო მეგობრები ვართ. და ეს ბიჭები კიდევ მოღალატეები არიან. კარგი, ნახვამდის, გაიქეცით. აა!